მოგესალმებით პროექტის ევროკავშირის ციფრული განათლების ლაბი ახალგაზრდებისთვის წარმოგიდგენთ პოდკასტების სერია საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებულ აქტუალურ საკითხებზე. დღევანდელ ეპიზოდში ვისაუბრებთ ევროკავშირის გაფართოებაზე, პროცესზე, რომელიც ჯერ კიდევ 1950-იანი წლებიდან დაიწყო და დღემდე გრძელდება. დღეს განვიხილავთ საკითხებს, რა ეტაპების გავლა უწევს ქვეყანას იმისთვის, რომ ევროკავშირის წევრი გახდეს, რა სირთულეები და გამოწვევები არსებობს ამ პროცესში და აუცილებლად ვისაუბრებთ საქართველოს პერსპექტივაზე, რა ეტაპზე არის დღეს ქვეყანა გაწევრიანების მიმართულებით და რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ. ჩვენი დღევანდელი პოდკასტის სტუმარია ნინო სამხარაძე. ნინო არის პოლიტიკის აფილირებული ანალიტიკოსი საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტში. მოგესალმებით ნინო. გამარჯობა, მივესალმებით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. დავიწყოთ მაშინ ევროკავშირის გაფართოებით, რა ეტაპების გავლა უწევს ქვეყანას იმისთვის, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი. როდესაც ჩვენ საუბრობთ პოლიტიკურ ბლოკში ან ალიანსში ან გაერთიანებაში შესვლაზე, ნებისმიერ შემთხვევაში გვჭირდება ორ განზომილებას შევხედოთ, პოლიტიკურ განზომილებას და ბიუროკრატიულ განზომილებას. ეს მნიშვნელოვანი აღვნიშნოთ ბიუროკრატიაზე საუბრისასაც მათ შორის იმის გათვალისწინებით, რომ პოლიტიკური განზომილება როგორც წესი ანცვლის ან აკორექტირებს ხოლმე თუნდაც იმ ბიუროკრატიას, რა ბიუროკრატიული ეტაპებიც ამა თუ იმ ქვეყანამ უნდა გაიაროს ნებისმიერ პოლიტიკურ თუ ეკონომიკურ გაერთიანებაში შესასვლელად. ამ ეტაპისთვის მოცემულობა ევროკავშირის შემთხვევაში გვაქვს შემდეგნაირი, მას შემდეგ რაც ნებისმიერი გარეწევრი, გარე ქვეყანა, გარე სახელმწიფო ეროვნულად შეთანხმდება იმაზე, რომ ამ სახელმწიფოს სჭირდება იყოს ევროკავშირის წევრი იმისთვის, რომ ჯანსაღ სახელმწიფოდ იქცეს და მოქალაქეები ამ სახელმწიფოში ცხოვრობდნენ შესაბამისი კეთილდღეობის პირობებში. აი ამ ეროვნული შეთანხმების შემდეგ იწყება უკვე პოლიტიკურ დონეზე პროცესი, პირველ რიგში ქვეყანა ტექნიკურად, ბიუროკრატიულად ემზადება სხვადასხვა პროცესებით, მათ შორის ლეგალური პროცესით, ასევე ეროვნული შეთანხმების დონეზე, ასევე ღირებულებების ჩამოყალიბების თვალსაზრისით, თუ საჭიროა ამ ღირებულებების დაკორექტირების თვალსაზრისითაც და ამის შემდეგ უკვე ის ცდილობს, რომ ოფიციალურადაც ბიუროკრატიულად შევიდეს ამ პროცესში. ასოცირება არის ის პირველი ეტაპი, ასოცირების ეტაპი, როგორც ასეთი ქვეყანა ასოცირდება ევროპულ ღირებულებებთან, სტანდარტებთან და აი ამ ასოცირების პროცესში გადის სხვადასხვა ლეგალურ თუ სოციოპოლიტიკურ ნაბიჯებს. ასოცირების შემდეგ იწყება უკვე ის ბიუროკრატია, რომელშიც ამ ეტაპზე მაგალითად საქართველოს არის შესული და ცოტა უფრო ნაცნობი გახდა ჩვენთვის ეს ეტაპები. აქამდე ცოტა ბუნდოვნად გამოიყურებოდა ხოლმე მაგალითად პროცესი, როდესაც სახელმწიფო აკეთებს ოფიციალურ პოლიტიკურ ბიუროკრატიულ განაცხადს ევროკავშირში შესვლის თაობაზე. აი აქედან იწყება უკვე ამ ქვეყნის რეალურ წევრობაზე მუშაობის დაწყება. ასოცირების ეტაპი მაგალითად არ ნიშნავს აუცილებელ წევრობას, აუცილებლად, მაგრამ როდესაც სახელმწიფო უკვე ოფიციალურ განაცხადს აკეთებს წევრობისთვის, აი აქედან იწყება ოფიციალურ წევრობაზე მუშაობის დაწყება, როგორც წევრობის მსურველი ქვეყნის მხრიდან, ასევე თავად ევროკავშირის მხრიდანაც. ამას შემდეგ მოყვება რამდენიმე მცირე ტექნიკური, შეიძლება დავარქვათ პერსპექტივის სახით, ფორმალური გაცხადების, დეკლარირების დონეზე ნაბიჯიც, როდესაც ქვეყანა იღებს პერსპექტივას, ოფიციალურად ევროპული პერსპექტივა უკვე არის აუცილებელი განაცხადი იმისა ევროკავშირის მხრიდან, რომ კი აი ეს მესამე ქვეყანა იქნება ევროკავშირის წევრი ქვეყანა, მას შეუძლია იყოს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. თუ ის მოისურვებს და შემდეგ უკვე პერსპექტივის შემდეგ კანდიდატის სტატუსზე გადასვლის ოფიციალური პროცედურა, რომელიც ასევე შედარებით ხანმოკლე პროცედურად მიიჩნევა, შედარებით აი იმ ბოლო დასკვნითი ნაბიჯთან, რომელსაც ნაბიჯს ვეძახით, მაგრამ ნაბიჯების ერთობლიობა სინამდვილეში, რომელსაც წევრობის ან მიღების მოლაპარაკებებს უწოდებს ევროკავშირი. ტერმინი მოლაპარაკებები არის მრავალდონიანი, მრავალშრიანი, მრავალეტაპიანი, როგორც წესი ყველაზე ხანგრძლივიც, აი ამ ნაბიჯებს შორის რაც მე ჩამოთვალე და ყველაზე ფუნდამენტური და ყველაზე საჭიროც. აი ამ მოლაპარაკებების ეტაპი არის უკვე ერთგვარი კლასტერული, დარგობრივი და მე მგონი დროთა განმავლობაში სხვადასხვა კითხვებშიც
მექნება საშუალება, რომ ცოტა სხვანაირად ვილაპარაკო ამ კლასტერებზეც. თუმცა აი ეს კლასტერები ტექნიკურად ამ ეტაპისთვის არის 35 თავი 6 კლასტერში გადანაწილებული, არის დასახური ესე თავ კლასტერ, ასე ვთქვათ, ქვეყანამ უნდა დახუროს წარმატებით მისი მომზადების დონის მიხედვით თითოეული თავი. მე სათითაოდ ამ კლასტერებს არ ჩამოვთვლი ჩვენი მსმენელისთვის, ძალიან ბევრი ტექნიკური ნიუანსური საკითხია, მაგრამ აუცილებლად უნდა ვახსენო, რაც ყველაზე მეტად როგორც წესი ხელის შემშლელია ხოლმე ამ კლასტერების დახურვისთვის. ეს არის პირველივე კლასტერი, ფუნდამენტები, ასე ეძახიან fundamentals. აქ არის ადამიანის უფლებები. აი რაზეც ჩვენ როგორც წესი ვსაუბრობთ ხოლმე, როდესაც ღირებულებით განზომილებაზე ვსაუბრობთ და ბოლო ნაწილი, რაც დღეს განსაკუთრებით ტექტონიკური ნაწილი, ეს არის საგარეო ურთიერთობები, საგარეო განზომილება, რომელიც ორი ქვედარგისგან შედგება და ორი ქვედარგისგან კი შედგება, მაგრამ შეიძლება უფრო მეტი, უფრო მრავლის მომცველი, უფრო რთული იყოს გასავლელად ამა თუ იმ სახელმწიფოსთვის, მესამე, ასე ვთქვათ, წევრი სახელმწიფოსთვის, ვიდრე ნებისმიერი სხვა კლასტერი. ამის შემდეგ უკვე, როდესაც ყველა თავი, ასე ვთქვათ, წარმატებით იხურება, ანგარიშების გამოქვეყნების საფუძველზე ამ სკრინინგებს ეძახიან, რასაც გაზომვა ქვია. აი ამ გაზომვის საფუძველზე უკვე საბოლოო გადაწყვეტილებას იღებს ევროკავშირის საბჭო და ევროკავშირის საბჭო, რადგანაც შედგება ყველა წევრი ქვეყნის ლიდერი პერსონისგან, ყველა წევრი ქვეყნისგან, მარტივად რო ვთქვათ, შემდეგ უკვე აქედან გადაეცემა ლეგალურად ეს პროცესი თითოეულ წევრ ქვეყანას, თითოეულმა წევრმა ქვეყანამ რატიფიცირება უნდა მოახდინოს საბოლოო გადაწყვეტილებისა, მისი საკუთარი ეროვნული კანონმდებლობით, წესებით, პოლიტიკური კულტურის მიხედვით და ასე შემდეგ. ასე იხურება და ასე შედგება წევრობა ევროკავშირში. აუცილებლად უნდა გკითხო მოლაპარაკებების პროცესზე, რამდენად სავალდებულო არის მოლაპარაკების ოფიციალურად გახსნა და თუ ყოფილა ესეთი პრეცედენტი, რომ მოლაპარაკების გახსნის გარეშე გამხდარა რომელიმე ქვეყანა ევროკავშირის წევრი. მოლაპარაკებების ეტაპი არის ფაქტობრივად ძირითადი ბირთვი და ძირითადი შინაარსი, რის საფუძველზეც საბოლოოდ ევროკავშირი გადაწყვეტილებას იღებს და ევროკავშირის გადაწყვეტილება არ არის მხოლოდ ტექნიკური ან მართლა მხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკურ განზომილებაზე დღეს ძალიან ბევრს საუბრობთ. ასეც უნდა იყოს პრინციპში, მაგრამ მოლაპარაკებების ეტაპი არის ის ძირითადი პროცესი, რომელიც ეუბნება ევროკავშირის თითო წევრ ქვეყანას, რომ წევრობის მსურველი ქვეყანა არის ევროპული ქვეყანა, არის ევროპული სტანდარტების ქვეყანა. სხვა არც ერთი ნაბიჯი პირდაპირ ამ საზომებს არ გვთავაზობს, ასე ვთქვათ, ევროკავშირთან ევროკავშირში გაწევრების მოლაპარაკებების ეტაპი არის წმინდა მათემატიკური, ლეგალური, ტექნიკური საზომი იმისა, რომ შენ შეესაბამები ევროკავშირის იმ სტანდარტებს, რომლებიც ევროკავშირს აქვს თავის ესე კლუბში, ასე ვთქვათ, სახელმწიფოთა კლუბში მიღებისთვის დაწესებული. ერთი ნიუანსი, ოღონდ რაც აქ უნდა ითქვას, არის ის, რომ მე პირველ კითხვაზე პასუხშიც ვახსენე, რომ სხვადასხვა დროს ევროკავშირი უკვე ძალიან დიდი ისტორიის მქონე პოლიტიკური გაერთიანება, სხვადასხვა იყო მისი ანატომია სხვადასხვა დროს, სხვადასხვა გეოპოლიტიკურ მოცემულობაში. აქედან გამომდინარე, შეიძლება არსებობდეს ქვეყნები, რომლებსაც მოლაპარაკებები როგორც ასეთი არ გაუვლეთ, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როცა ამის საჭიროება უბრალოდ არ იყო, ან მოლაპარაკებები სხვადასხვა შინაარსს შეიცავდა, სხვადასხვა ფორმებს შეიცავდა, სხვადასხვა შიდა კლასტერებს შეიცავდა და აქედან გამომდინარე შეიძლება რომელიმე ქვეყანა მის მაგალითისთვის უფრო სწრაფად, უფრო უმტკივნეულოდ, უფრო ფორმალურად დაფარა, ვიდრე მაგალითად აი ფორმალურად 90-იანი წლების შემდეგ, როდესაც ოფიციალურად დადგინდა კოპენჰაგენის კრიტერიუმები, როგორც შესაბამისობის სტანდარტების ოფიციალური კრიტერიუმები 93 წელს და აი აქედან მოყოლებული უკვე ყველა სახელმწიფო შეიძლება თავების სხვადასხვა რაოდენობას გადის, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც აუცილებლად გადის იმ თავების დახურვის პროცესს, რაც კიდევ ერთხელ ვამბობ, ევროკავშირი ჭირდება რომ გაზომოს რამდენად მზად არის აი ეს მესამე სახელმწიფო, ამავდროულად რამდენად მზად არის თუნდაც თავად ევროკავშირი იმისთვის, რომ მიიღოს ახალი წევრი სახელმწიფო იმ თავისი მოცემული სტანდარტებით, არსებული პროგრესით და სტატუს-კვოთი ქვეყნის შიგნით.
და ამას აუცილებლად ევროკავშირთან ერთად ხდება და არა დამოუკიდებლად. აბსოლუტურად. ევროკავშირი ყველა ნებისმიერ ეტაპზე, გაწევრების ნებისმიერ ეტაპზე, მათ შორის მოლაპარაკებებამდელ ეტაპებზეც არის მუდამ ასპირანტი, ასე ვთქვათ, ქვეყნის ერთი მხრივ პოლიტიკურად გვერდში, ყოველთვის ყურადღებას აქცევს, მხარს უჭერს, მეორე მხრივ ფინანსურად, ლოჯისტიკურად, რესურსების თვალსაზრისით მუდმივად ეს მიწოდება ხდება პროდუქტის სახით, ასე ვთქვათ, იმ სტანდარტებისა, რაც ევროკავშირს წევრი ქვეყნების შიგნით გააჩნია. ეს არის როგორც წესი ოფიციალური წარმომადგენლობები, თუმცა ამის მიღმა არის ის პროექტებიც, რომლებიც მოიცავს ფინანსურ კომპონენტს, მოიცავს რესურსობრივ მხარდაჭერას, მოიცავს პოლიტიკურ თანამშრომლობას, ინსტიტუტებს შორის თანამშრომლობას და ამისთვის ევროკავშირი ნებისმიერ ეტაპზე, მათ შორის მოლაპარაკებების ეტაპზე თავისთავად არა თუ მზაობას გამოთქვამს, არამედ ძალიან ხშირად პოზიტიურად, პროაქტიულადაც არის ჩართული ამ პროცესში. კარგი, თქვენ ახსენეთ, რომ ევროკავშირი თავადაც ემზადება ახალი წევრების მისაღებად. აი, მოკლედ რო გითხრათ, რა პროცესებს გადის ევროკავშირი ამისთვის და როგორ ემზადება გაფართოებისთვის? დიახ, ევროკავშირს აქვს სტანდარტი, რომელსაც ასე ეძახიან შეწოვის შესაძლებლობები, ასე ვთქვათ, absorbing capabilities, ტერმინს ინგლისურადაც ვიტყვი, რომ თუ მსმენელმა ჩემი ქართული თარგმანი მაგალითად მთლად ზუსტად ვერ მიიღო. ანუ ევროკავშირი თავადაც ზომავს იმას, რამდენად შეუძლია ამა თუ იმ მესამე ქვეყნის მიღება ამ ქვეყნის ეკონომიკით, ეკონომიკური მდგომარეობით, ამ ქვეყნის მოსახლეობის გათვალისწინებით, ამ ქვეყნის პოლიტიკური, სოციალური, სხვადასხვა გეოპოლიტიკური, მათ შორის განზომილებების პრობლემების გათვალისწინებით, ამის გაზომვა ოღონდ ძალიან ინდივიდუალურია თითოეული ქვეყანასთან მიმართებით და ამის გაზომვა ხდება იმის მიხედვით, თუ კონკრეტული ასპირანტი ქვეყანა რა ასე ვთქვათ ტვირთით, ჭალებში ტვირთით შედის ევროკავშირში როგორც ახალი წევრი. აუცილებლად უნდა ვახსენოთ, რომ ნებისმიერი ქვეყანა უნიკალურია თავის გამოწვევებშიც და განვითარების ტემპებშიც და შესაბამისად ნებისმიერი ქვეყანა ცხადია აუცილებლად მოითხოვს ძალიან ინდივიდუალურ და უნიკალურ პასუხს ევროკავშირისგან. თუმცა ამ უნიკალურობის მიღმა საერთო პასუხები, რაც შეიძლება იყოს ტექნიკურად, ბიუროკრატიულად, ფინანსურად, ეკონომიკურად და ასე შემდეგ, პირველ რიგში ეს არის ცხადია ინსტიტუციური გადაწყობა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ევროკავშირი ფუნდამენტურად და ტექტონიკურად ცვლის თავის ინსტიტუციურ ლოგიკას, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ ბიუროკრატიულად ის მას აუცილებლად მოუწევს, რომ ადაპტაცია განიცადოს მაგალითად წევრების ახალ რაოდენობასთან, მაგალითად წევრების რაოდენობა თუ განსაზღვრავს ხმის მიცემის პროცესს ისეთ საკითხებზე, სადაც პირობითად უმრავლესობა საჭირო, ხო? ამ ეტაპისთვის არის გადაწყვეტილებები, სადაც 27-დან 15 ქვეყანა თუ ხმას მისცემს დადებითად, ეს გადაწყვეტილება შეიძლება იყოს მიღებული. აი ასეთ ტექნიკურ ნიუანსებს გადაწყობა აუცილებლად დასჭირდება. ლოგიკურია, რომ თუ პირობითად 30 წევრამდე გაეზარდა ევროკავშირის წევრების რაოდენობა, 15 აღარ იქნება და იქნება რაღაც სხვა. შეიძლება ლოგიკა ამ უმრავლესობის პრინციპის არჩევისად შეიცვალოს იმის მიხედვით, თუ რა ტიპის გადაწყვეტილებებია კონკრეტულ წელს ან კონკრეტულ პერიოდში მისაღები და ამის მიხედვითაც მოხდეს ამაზე შეთანხმება. ძალიან ლოგიკური იქნება ის, რომ ვისაუბროთ რამდენიმე სიტყვა თქვა საზღვრის კონტროლი თვალსაზრისით, რა თქმა უნდა ამასაც დაჭირდება დამატებითი რესურსების მობილიზება, დამატებითი ხელშეკრულებების გაფორმება, დამატებითი ყურადღება პოლიტიკური მინიმუმ განსაკუთრებით აი ამ მიმდინარე გეოპოლიტიკურ ტექტონიკაში, როდესაც აქამდეც არ იყო უმტკივნეულო მიგრაციის თემა ევროკავშირისთვის, მაგრამ ეხა კიდევ უფრო შეიძლება სენსიტიური გახდეს იმის გათვალისწინებით, თუ რა ტიპის ახალი წევრები ელის, ასე ვთქვათ, ევროკავშირს, ერთი მხრივ ბალკანეთში, მეორე მხრივ აი აღმოსავლეთ ევროპას, რასაც ვეძახით, საქართველოს ჩათვლით, უკრაინა, მოლდოვა, საქართველოს ნაწილს გულისხმობ. აუცილებლად დასჭირდება ევროკავშირს ბიუჯეტთან ადაპტირება, ან ბიუჯეტის გადანაწილება, მაგალითად უფრო მეტ წევრ ქვეყანაზე, ვიდრე აქამდე იყო. ასე რომ ეს ნიუანსები, ეს შეიძლება სრული ჩამონათვალი ამ წამს არ იყოს, მაგრამ ლოგიკურია, რომ ევროკავშირი ოფიციალურად აქედანვე უკვე მუშაობს, წინა წელს წარადგინა ევროკავშირმა გაფართოებასთან ადაპტაციის ოფიციალური გეგმა 2030-ისთვის, რაც მოიცავს ზუსტად აი ამ საკითხებს, რაც მე აღვნიშნე, როგორ მოემზადოს ევროკავშირი, არა მხოლოდ პოლიტიკურად, არამედ ბიუროკრატიულადაც, იმისთვის, რომ მან ახალი წევრები მიიღოს როგორც ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი ქვეყნები.
ბევრი ევროპული ქვეყანა და არა მხოლოდ ევროპული ქვეყნები ცდილობენ რომ გახდნენ ან სურვილი აქვს რომ გახდნენ ევროკავშირის წევრები, თუმცა ამის მიღმა არსებობს ქვეყნები, რომლებმაც უარი თქვეს ევროკავშირში გაწევრიანებაზე, ან თუნდაც დიდი ბრიტანეთის შემთხვევა, რომელმაც რამდენიმე წლის წინ დატოვა ევროკავშირი. რა არის ძირითადი მოტივები ქვეყნებისთვის, რომლებიც თქვათ უარს ამბობენ ევროკავშირის წევრობაზე? დიახ, ეს დიდი ბრიტანეთის მაგალითი არის პრინციპში ერთადერთი მაგალითი, რომელიც წევრი იყო და წევრი აღარ არის, გამოვიდა, ასე ვთქვათ, აი ამ საერთო შეთანხმებიდან ევროკავშირში იყო და აღარ არის. არის სახელმწიფოთა რიცხვი, რომლებიც არასდროს არ ყოფილან ევროკავშირში, თუმცა ევროკავშირთან სხვადასხვა დონის ინტეგრაციული პროცესები აქვთ, რაც საჭიროებას ხსნის მათთვის, ასეთი ქვეყნებისთვის, რომ პოლიტიკურად ევროკავშირის წევრი ქვეყნები აღარ იყვნენ. მე გულისხმობ მაგალითად ნორვეგიას, ისლანდიას, გულისხმობ შვეიცარიას, ლიხტენშტაინს. პრინციპში ეს ქვეყნებია, რომლებსაც სხვადასხვა უმტკივნეულო მოტივაციები აქვთ, ფუფუნება აქვთ იმის, რომ პოლიტიკურად ხო ევროკავშირის წევრები არ იყვნენ, თუმცა ისარგებლონ ყველა იმ ინტეგრაციული პროცესით, შენგენი, ევროზონა და სხვადასხვა შესაძლებლობით, ინტეგრაციის სხვადასხვა შესაძლებლობით, რასაც ევროკავშირი თავის წევრ ქვეყნებს სთავაზობს. წევრი ქვეყნებისთვის მნიშვნელოვანი არის ის, რომ პოლიტიკურად როდესაც ხარ ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ერთგვარად სუვერენიტეტის გადაწყვეტილების მიღების გაზიარების თვალსაზრისით შენი წონა იზრდება იმის სანაცვლოდ, რა კონტრიბუციაც, რა წვლილიც შენ ევროკავშირში შეგაქვს. წლების განმავლობაში დიდმა ბრიტანეთმა ასე არ ჩათვალა, ეს არ იყო ერთ ღამეში მიღებული გადაწყვეტილება, დიდმა ბრიტანეთმა როგორც ასე ვთქვათ, კულტურულ, ცივილიზაციურადაც კუნძულოვანმა სახელმწიფომ, რომელიც ყოველთვის თითქოს იდენტობის თვალსაზრისით, ცივილიზაციური თვალსაზრისით იყო ოდნავ განსხვავებული შეხედულებების ვიდრე ვთქვათ კონტინენტური ევროპა, ჩათვალა რაღაც ეტაპზე, რომ ის მეტ წვლილს შეიტანდა, მას მეტი წვლილი შექონდა ევროკავშირში, პოლიტიკურად სუვერენიტეტის გაზიარების თვალსაზრისით, ვიდრე ის თავად იღებდა. ეხლა ეს რამდენად მართალია მათემატიკაში და არითმეტიკაში, ამაზე დღემდე მიდის დავა, ეს დღემდე იზომება. უბრალოდ აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ როდესაც დიდ ბრიტანეთში ეს მნიშვნელოვანი დისკუსია მიმდინარეობდა, მაშინ აი პოლიტიკური კონტექსტიც ძალიან ბევრს ნიშნავს. არსებულმა პოლიტიკურმა ელიტამ თითქოს ნდობის მომენტი დაკარგა საზოგადოებაში. მაშინ, როდესაც კონსერვატიული ძალები ფარაჯის, ასე ვთქვათ, ლიდერობით ბევრად უფრო მოძლიერდნენ და აი ეს ნარატივების აწონვაში, აი ამ კონკრეტულ პერიოდში იმძლავრა, ასე ვთქვათ, სკეპტიკურმა დამოკიდებულებამ უფრო. ჩვენ არ ვიცით მაგალითისთვის დიდმა ბრიტანეთმა რეალურად რა ტიპის ეკონომიკური ზიანი versus სარგებელი განიცადა, ზუსტად არ ვიცით, კიდევ ერთხელ ვამბობ, დღემდე ამას ვზომავთ, სხვადასხვა უნივერსიტეტები, მეცნიერები ამას უყურებენ, ზომავენ და ამის შესახებ სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, კომბინაციურად, ასე ვთქვათ, დიდი ბრიტანეთი ფორმალურად გასულია ევროკავშირისგან, ის არ არის ნაწილი იმ საერთო ეკონომიკისა, ასე ვთქვათ, რასაც ევროკავშირი ქმნის, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, ყოველთვის უნდა გვესმოდეს ის ნაწილი, რომ ევროპა, როგორც ასეთი, როგორც ცივილიზაციური საერთო ერთიანი ველი, ნარჩუნდება მაგალითისთვის, ეხლა როდესაც საჭირო გახდა საერთო თავდაცვით პროექტებზე მუშაობა, ან მაგალითისთვის რუსეთთან როგორც გეოპოლიტიკურ უკვე მტერს არავინ არ უწოდებს ჯერჯერობით ევროკავშირში რუსეთს, მაგრამ აი მტრულ საფრთხედ აქმა, როდესაც გახდა საჭირო, ისეთი ქვეყნები დიდ ბრიტანეთთან ერთად, მაგალითად ნორვეგიაც, რომლებიც ინსტიტუციურად ევროკავშირის წევრი ქვეყნები არ არიან, იმდენად ინტეგრაციულად ავთენტურად თანამშრომლობენ ერთსულოვნად, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან, რომ ევროკავშირის წევრობის მომენტი, არაწევრობის მომენტი ამ შემთხვევაში ფუნდამენტურად არ აზიანებს გეოპოლიტიკურ განზომილებას. თუმცა არსებობს სახელმწიფოები და ფაქტი არის ესეც, რომ სახელმწიფოების უმრავლესობა კონტინენტურ ნაწილზე ბევრად უფრო მეტ სარგებელს პოულობს, გამომდინარე იქიდან, რომ კონტინენტი მაინც ბევრად უფრო შეკრულია საზიარო საზღვრებით, საზიარო ლოჯისტიკით, ინფრასტრუქტურით, ეკონომიკით, მიმოსვლის ბევრად უფრო გამარტივებული მეთოდებით, ასე ვთქვათ, და აქედან გამომდინარე კონტინენტური ევროპა ბევრად უფრო შეკრულია, ვიდრე ვთქვათ ეს კუნძულოვანი განზომილება გეოგრაფიული ევროპისა.
მაშინ რო გადავიდეთ შემდეგ საკითხზეც, აი როგორ განიხილავს ევროკავშირი ისეთ ქვეყნებს გაწევრიანების პროცესში, რომლებსაც გააჩნიათ ტერიტორიული კონფლიქტები და თუ ყოფილა ეგეთი შემთხვევა და პრეცედენტი, როცა გახდა ევროკავშირის წევრი ისეთი ქვეყანა, რომელსაც ჰქონდა ტერიტორიული კონფლიქტების პრობლემები. ტერიტორიული კონფლიქტებიც არის უნიკალურობის გამოვლენა თითოეული ქვეყნისთვის და ასე საერთო მექანიზმი, საერთო წესი, ან საერთო ჩანაწერი, მუხლი არც ერთ ხელშეკრულებაში ევროკავშირისაში არ არსებობს, რომელიც განსაზღვრავს ტერიტორიული კონფლიქტების როლს გნებავთ პოზიტიურს, გნებავთ ნეგატიურს, გნებავთ რაიმე ტიპის გავლენის მოხდენ როლს მესამე წევრი სახელმწიფოებისთვის, ან თუნდაც ევროკავშირის შიგნით სახელმწიფოებისთვის. ფორმალურად ასეთი რამ არ არსებობს, თუმცა ცხადია გვერდს ვერ აუვლით იმას, რომ ევროკავშირი ინდივიდუალურად უყურებს რა ტიპის კონფლიქტთან აქვს მას საქმე, როდესაც აი ამ გაწევრების მსურველ ქვეყანას უყურებს. მაგალითისთვის, რამდენად გაყინულია ან მოძრავია კონფლიქტი, ან რამდენად პერსპექტიულია კონფლიქტი მოგვარება, რამდენად მარტივია კონფლიქტი იმის გათვალისწინებით, თუ როგორი მოთამაშეები არიან მაგალითად ამ კონფლიქტში, რამდენად სახალხოა, რამდენად ცივილიზაციურად და ეგზისტენციალურად მნიშვნელოვანია ეს კონფლიქტი ამა თუ იმ წევრი სახელმწიფოსთვის, რამდენად ეფექტიანია კონტროლის მექანიზმები, მაგალითისთვის პირობითად საქართველოს ტიპის კონფლიქტი, ტერიტორიული კონფლიქტი და მოლდოვის ტიპის ტერიტორიული კონფლიქტი შეიძლება ერთმანეთისგან ფუნდამენტურად განსხვავდებოდეს წმინდა ადმინისტრაციული თვალსაზრისითაც, ანუ ეფექტიან კონტროლს ახორციელებს თუ არა ესა თუ ის დედა სახელმწიფო, ასე ვთქვათ, კონფლიქტურ ტერიტორიაზე და ამან შეიძლება გავლენა იქონიოს ამ პოზიტიური ან არაპოზიტიური გადაწყვეტილების მიღების პროცესზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მესამე სახელმწიფოს საკითხი, მაგალითად აი ამ ტერიტორიულ კონფლიქტში მესამე სახელმწიფოს ან რომელ მესამე სახელმწიფოს აქვს მაგალითად ურევია ხელი. ეს ძალიან ბევრ შემთხვევაში შეიძლება სერიოზული ხელის შემშლელი ფაქტორი იყოს, შეიძლება გეოპოლიტიკურად ისე დაალაგდეს მდგომარეობა, რომ პირიქით იმ მესამე სახელმწიფოს ფაქტორმა წაახალისოს მაგალითად კოლექტიური ევროკავშირი, რომ უფრო ძლიერად დაუპირისპირდეს პირობითად ამ განზომილებაში მისთვის საფრთხის შემცველ მესამე სახელმწიფოს და აი ასე შეხედოს იმ ტერიტორიულ კონფლიქტს, რომელიც გააჩნია წევრობის მსურველ შედარებით პატარა სახელმწიფოს. ამასთან, როდესაც ჩვენ ისტორიულ გამოცდილებებსაც შევხედავთ, ამ უნიკალურობის გათვალისწინებით ცხადია ყოფილა შემთხვევები, როდესაც ევროკავშირმა შეძლო, ეს არ არის ადვილი პროცესი, ამიტომ ვიტყვი, რომ შეძლო და ის შეწოვა აბსორბაცია, ასე ვთქვათ, წარმატებით განახორციელა ისეთი ქვეყნების შემთხვევაში, როგორიც იყო მაგალითად გაყოფილი გერმანია. თუმცა გაყოფილი გერმანიის თვალსაზრისით აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს არის ცენტრი ევროპა, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ეკონომიკა, აქედან გამომდინარე იქ სხვა წამახალისებელი გეოპოლიტიკური ფაქტორები არსებობდა. ასეთივე მაგალითი გვაქვს კვიპროსის შემთხვევაში, როდესაც ასევე ევროკავშირმა შეძლო, მოისურვა, ასე ვთქვათ, და ეს აბსორბაცია, ანუ შეწოვა წარმატებით მოახდინა, როდესაც კვიპროს გაყოფილი კვიპროსი ფაქტობრივად და ასევე არა უბრალოდ გაყოფილი, არამედ ტოქსიკურად გაყოფილი კვიპროსი შეიერთა მიიღო თავის წევრ სახელმწიფოდ. აი მესამე სახელმწიფოების ფაქტორები აქაც შემოდის, მაგალითად, თუ ჩვენ გვაქვს საბერძნეთი და თურქეთი როგორც დაპირისპირებული სახელმწიფოები კვიპროსის ტერიტორიაზე, აქ მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი იყო მეგობარი დიდი სახელმწიფოს, დიდი ბრიტანეთის ფაქტორი, რომელმაც ძალიან სერიოზული ლობი გაუწია კვიპროსის სხვადასხვა პირობებით, უნიკალური პირობებით, აი ამ თავისი ტერიტორიული გახლეჩილობის და სახალხო მათ შორის გახლეჩილობის ფონზე ევროკავშირში გაწევრებას. აქედან გამომდინარე, აი ეს ნიუანსები ნებისმიერმა ახალმა სახელმწიფომ, სურველმა სახელმწიფომ, რომელსაც აქვს ტერიტორიული კონფლიქტი, აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ფორმულა საბოლოო ჯამში ასეთია. ტერიტორიული კონფლიქტები, რაც უფრო უმტკივნეულო იქნება ევროკავშირისთვის, მით უფრო მარტივი იქნება ეს აბსორბაციის პროცესი, ანუ შეწოვის პროცესი და ამ უმტკივნეულობაზე უნდა იზრუნოს. შეიძლება არ მოგვარდეს ტერიტორიული კონფლიქტი წევრობის მსურველ სახელმწიფოში, მაგრამ აი ეს უმტკივნეულობის რისკების დაზღვევის ისეთი მექანიზმები მოიგონოს ძალიან დიდი კრეატიულობა, გეოპოლიტიკური გონი და ძლიერი მეგობრები ჭირდება ამ პროცესს. მოიგონოს წევრმა სახელმწიფომ იმისთვის, რომ არა თავის ტკივილად შეუერთდეს, ასე ვთქვათ, ევროკავშირს თავისი ტერიტორიული კონფლიქტების ფონზე.
ეს თემა რო გავაგრძელოთ, მაშინ და შევეხოთ საქართველოს ნაწილსაც, არსებობს ესეთი მოსაზრება, თუ საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი და ავკარგავთ დე-ფაქტო ტერიტორიებს სამუდამოდ. რამდენად რეალურია ეს საფრთხე და რეალურად რა გავლენა შეიძლება ქონდეს ევროკავშირის წევრობას კონფლიქტურ რეგიონებზე? მოდი დავიწყებ უმარტივესი პასუხით და მე ამ პასუხს ავხსნი და გავშლი თქვენი ნებართვით. აბსოლუტურად არარეალურია ასეთი რამ, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ტერიტორიული კონფლიქტი ჩვენ ტერიტორიაზე რაც არსებობს, კონფლიქტები თან ორი გვაქვს, მაგალითად ან ხელს არ შეუშლის, ან თავად პროცესი, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პროცესი მაგალითად არ დაზიანდება ინტეგრაციული ევროკავშირში ევროინტეგრაციული პროცესით. თუმცა ის დაშვება, რომ ჩვენ სამუდამოდ თქვათ ტერიტორიებს დავკარგავთ, ასეთი რამ უბრალოდ ძალიან გულუბრყვილო დაშვებას გავს, გამომდინარე რამდენიმე ფაქტორიდან. პირველი ის, რომ დავიწყოთ იმით, რომ სამუდამო დაკარგვის ფაქტორი ეს პოლიტიკაში ესე იმარტება, სანამ დედა სახელმწიფო არ აღიარებს თავად, დედა სახელმწიფო არ აღიარებს ამ ტერიტორიების დაკარგვა დავარქვათ, ან უფრო უმტკივნეულო ტერმინად რომ გამოსახოთ ეს არ აღიარებს სამ სხვადასხვა სახელმწიფოს თავის ტერიტორიაზე მაგალითად საქართველოს მაგალითზე რო ვთქვათ, მანამ სამუდამო დაკარგვაზე პოლიტიკურად საერთაშორისო სამართლებრივად საუბარი არ შეიძლება იყოს. რა წამს თბილისს მოუნდება ეროვნული შეთანხმების საფუძველზე თუ არ ვიცი პოლიტიკური ძალადობის თუნდაც საფუძველზე, რა წამს რაიმე ფორმის თბილისს მოუნდება რომ მან ცნოს სამი სხვადასხვა სახელმწიფო, სამი სხვადასხვა დედაქალაქი იმის აიხლა ამ ეტაპზე საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში, აი იმ წამს ჩვენ მოგვიწევს ვისაუბროთ სამუდამო დაკარგვაზე ტერიტორიებისა. მანამდე სამუდამო დაკარგვა ტერიტორიების ასეთი რამ უბრალოდ არ არსებობს პოლიტიკის მეცნიერებაში. ამასთან, თავად ევროკავშირის პერსპექტივითაც რო შევხედოთ, ევროკავშირს სჭირდება სტაბილური და სანდო ახალი წევრები. ან ახალი წევრი თუ არა, წევრობის მსურველი ქვეყანა, იმიტომ რომ წევრობის მსურველი ქვეყანაც უკვე ინტეგრაციულ პროცესშია, ხო, ევროკავშირთან. აქედან გამომდინარე, თავად ევროკავშირის სურვილი არის, რომ ეს კონფლიქტები ბევრად უფრო დედაქალაქისთვის, ანუ დედა სახელმწიფოსთვის სასარგებლოდ მოგვარდეს და სანდო სახელმწიფოდ ჩამოყალიბდეს სტაბილურ მშვიდ სახელმწიფოდ ჩამოყალიბდეს წევრობის მსურველი სახელმწიფო, ვიდრე ვთქვათ მას ოფიციალურად ისევ გაყინული ან თუნდაც ისევ ბრჭყალებში ჩავსვათ თუ შეიძლება სამუდამოდ დაკარგული ტერიტორიები და ნაციონალისტურ ტკივილად დარჩენილი ტერიტორიები კონდეს წევრ სახელმწიფოში, ასე რომ ეს ევროკავშირის ინტერესიც არანაირად არ არის, ვერანაირ წნეხს ან ვერანაირ პირობას ასეც ვერ ვნახავთ ჩვენ ევროკავშირის ვერც ერთ დოკუმენტში და ვერც ერთ პოლიტიკურ პროცესში მათ შორის. კიდევ ერთხელ ამბობ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ტერიტორიული კონფლიქტები ჩვენ ხელს ამ ფორმით არსებული, ყოველ შემთხვევაში ტერიტორიული კონფლიქტები ჩვენ ხელს არ გვიშლის, რომ ევროინტეგრაცია წარმატებით დავასრულოთ. პირიქითაც ვიტყოდი მე თუ შეიძლება ძალიან ასევე ფართოდ მიღებული აზრით, რაც უფრო წარმატებული იქნება საქართველოს ევროინტეგრაცია, მით უფრო მეტია შანსი, რომ ეს ტერიტორიები ბევრად უფრო უმტკივნეულოდ დავიბრუნოთ, როგორც პოლიტიკურად, ასევე აი სახალხო დონეზე, იმიტომ რომ ევროინტეგრაციაში ღრმად მყოფი სახელმწიფო კეთილდღეობის სახელმწიფოა. ეს ნიშნავს, რომ საქართველოს როგორც ევროინტეგრაციაში ღრმად მყოფ სახელმწიფოს წევრობაზე რო აღარაფერი ვთქვათ, შეუძლია თავის მოქალაქეებს შესთავაზოს უსაფრთხოება, მრავალფეროვნება, სამართლიანობა, ძლიერი ეკონომიკა, ქონების სამართლიანი გადანაწილება, ასე ვთქვათ, მოქალაქეებს შორის და აქედან გამომდინარე, ამას შეიძლება აქციოს რეალურად პერსპექტიულ სახელმწიფოდ აფხაზი ან ოსი მოქალაქეებისთვის წმინდა სახალხო დონეზე, ეს ოფიციალური თბილისი. აქედან გამომდინარე, ბევრი განზომილებით შეიძლება შევხედოთ კონფლიქტების საკითხს, როცა ევროინტეგრაციაზე ვსაუბრობ, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს თავად დედა სახელმწიფოზეა დამოკიდებული, დედაქალაქზე და ძლიერ პოლიტიკურ ელიტაზეა დამოკიდებული და არა ევროინტეგრაციულ პროცესზე როგორც ასეთზე. ეს საინტერესო პასუხი იყო. შემდეგ თემაზეც რო გადავიდეთ, მაშინ არსებობს ქვეყნები, კანდიდატი ქვეყნები ევროკავშირში, რომლებსაც თქვათ გაეწევათ დროში გაწევრიანების პროცესი. რა არის ამისი მიზეზები, რატო იწელება ზოგიერთი ქვეყნის გაწევრიანება დიდხანს და რამდენად არის საქართველოს წინაშე მსგავსი გამოწვევები?
დავიწყოთ ასევე ტრადიციული განცხადებით, რომ ყველა ქვეყანა არის ძალიან უნიკალური ამ პროცესში, მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირი როგორც წესი რეგიონულად ფართოვდება ხოლმე, ანუ ქვეყნების ჯგუფებს უყურებს, თქვათ და ძალიან იშვიათად უყურებს ინდივიდუალურ სახელმწიფოს როგორც მომავალ წევრს, ამ რეგიონულ მიდგომაშიც ინდივიდუალურ ქვეყანას ინდივიდუალური ტემპი, გამოწვევების სასტარტო მდგომარეობა და მერე დინამიკა აქვს სხვადასხვა ტიპის პროგრესებისა. ეს სხვადასხვა ტიპის პროგრესები აბსოლუტურად განსხვავდება ერთმანეთისგან დარგობრივად. როგორც წესი, ყველაზე მძლავრი პრობლემები აქამდე ევროკავშირში გაწევრებულ ქვეყნებს შექმნიათ ფუნდამენტების დონეზე, fundamentals, რასაც ვამბობთ ხოლმე, პირდაპირ ქართული თარგმანი აქ ზუსტად არ ვიცი როგორ არის, მაგრამ ხო ფუნდამენტური კლასტერი მოლაპარაკებებისა და სტანდარტებთან შესაბამისობისა, რაც არის ხოლმე ან სამოქალაქო უფლებების განზომილება, ვთქვათ, კანონის უზენაესობა, ძლიერი სასამართლო, სამართლიანი სასამართლო, დამოუკიდებელი სასამართლო, ამ პოლიტიკური განზომილება, მაგალითად, ძალაუფლების გადანაწილებასთან დაკავშირებით არის ხოლმე გარკვეული პრობლემები და გამოწვევები. ასეთი გამოწვევები მაგალითად ქონია სლოვაკეთს, როდესაც სლოვაკეთმა სხვა ქვეყნებთან ერთად და სლოვაკეთი გეოგრაფიულადაც ჩვენი მსმენელი ალბათ ადვილად წარმოიდგენს, დარწმუნებული ვარ, რუკაზე ის არის ძალიან ესეთი ქვეყნების ნაწილი კონტინენტურად, რომლებიც ერთმანეთთან ისტორიულადაც, გეოგრაფიულადაც ძალიან მჭიდრო კავშირში არიან. აქედან გამომდინარე, სლოვაკეთი იყო ის სახელმწიფო, რომელიც ჩამორჩა აი ამ მის მეგობარ სახელმწიფოებს დემოკრატიზაციის და ძალაუფლების ტემპების განვითარებით, თუმცა და წინსვლით, ასე ვთქვათ. თუმცა ამ შემთხვევაში დომინოს ეფექტმა იმუშავა მაგალითად ძალიან ძლიერად, როდესაც სხვა ქვეყნების წახალისებით და შიდა პოლიტიკური ცვლილებებით, ასე ვთქვათ, სლოვაკეთმა მოახერხა, რომ დასწეოდა თავის მეგობარ ქვეყნებს. ანუ დინამიკაზე ძალიან ბევრი რამ ახდენს გავლენას, თუ როგორ სტანდარტებს, როგორ სწრაფად უერთდება, ვთქვათ, ესა თუ ის კონკრეტული სახელმწიფო. როგორც წესი, ყველაზე მეტად ფეხს აქ წამოკრავენ ხოლმე სახელმწიფოები ინტეგრაციულ პროცესს. ძალიან მნიშვნელოვანია გეოპოლიტიკა. გეოპოლიტიკა, როგორც წესი, ასევე დიდწილად ან წელავს, ოღონდ ასევე ბოლო წლების მაგალითზე წარმატებით აჩქარებს კიდეც ევროკავშირის გაფართოების პროცესს. გეოპოლიტიკა ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ მომენტში 2025 წლის მდგომარეობით ყველაზე მთავარი კრიტერიუმი, რაც არის გეოპოლიტიკის განზომილებაში მსაზღვრელი, არის უსაფრთხოება. უსაფრთხოების თვალსაზრისით, რა საჭიროებაც, ახალი საჭიროებაც უდგება ევროკავშირს, აი ამის მიხედვით მან შეიძლება ან გააჩეროს ან დააჩქაროს თავისი გაფართოების პროცესი. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ევროკავშირი თვალს ხუჭავს მერიტოკრატიაზე, მაგალითად, ანუ სტანდარტებთან შესაბამისობის მიხედვით დამსახურების პრინციპზე დაფუძნებულ გაწევრების პროცესს. არამედ ეს ნიშნავს იმას, რომ ევროკავშირი უბრალოდ ცოტა სხვანაირად უყურებს, სხვანაირ რესურსებს თავადაც ამ სტანდარტების მაგალითად შესაბამისობის დაჩქარებაში მესამე ან წევრობის მსურველ ქვეყნებთან დაკავშირებით. ასე მოხდა მაგალითად უკრაინის, მოლდოვის და საქართველოს შემთხვევაშიც. განურჩევლად იმისა, ეს სამი ქვეყანა დამოუკიდებლად რო ავიღოთ სასტარტო მდგომარეობით სად იყვნენ, როდესაც მათ კანდიდატობაზე განაცხადები გააკეთეს. განურჩევლად ამისა, ტემპმა და პროგრესმა და ვექტორმა დიდწილად განსაზღვრა სხვადასხვა ტემპები, მათ შორის მაგალითად კანდიდატ სტატუსის მიღებისა, ხო? და ბოლო განზომილება, რაც შეიძლება აფერხებდეს ევროკავშირში გადაწყვეტილების მიღებას, ეს არის ცივილიზაციური განზომილებაც, რომელიც ასევე არის ძალიან მოქნილი და ცვალებადი, ასევე მიმდინარე აქ არამხოლოდ გეოპოლიტიკური, არამედ ზოგადად ატმოსფერული ცვლილებებიდან გამომდინარე. აქ ყველაზე მთავარი მაგალითი ალბათ, რაც საქართველოში ძალიან ხშირად მოყავთ ხოლმე, პირდაპირ ვიტყოდი პროპაგანდისტებს, შეიძლება არამხოლოდ პროპაგანდისტებს, მაგრამ მათ შორის პროპაგანდისტებს უფრო მეტად და უფრო აქტიურად და პროაქტიულად, ეს არის თურქეთის მაგალითი, რომელიც მიიჩნევა, რომ კანდიდატი ქვეყანა არის და ალბათ იქნება ამ ნარატივში სამუდამოდ, მხოლოდ იმიტომ, რომ ის არის ცივილიზაციურად არა ევროპული სახელმწიფო. თუმცა აქ ეს განზომილებაც ისევე როგორც გეოპოლიტიკური განზომილება მოქნილია და ეს ძალიან ბევრი თვალსაზრისით უჩვენებია ევროკავშირს, იქიდან გამომდინარეც, რომ მაგალითად 1950-იან წლებში, როდესაც
ბირთვი ევროკავშირი შეიქმნა, ვერავინ ვერასდროს ვერ წარმოიდგენდა, რომ კომუნისტური ბლოკის ცივილიზაციური ნაწილი, ასე ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპა იქნებოდა ჩვენი დღეს ევროკავშირის ნაწილი, მაგრამ ხედვის დონეზე შეიცვალა ეს მიდგომა, იმიტომ რომ ცივილიზაციური დონის დაპირისპირება იყო დასავლური ლიბერალიზმი ვთქვა და კომუნიზმი, ხო? მაგრამ აი ეს აბსორბაცია ამ სიტყვას ხშირად ვიყენებ, მაგრამ ეს არის მთავარი, რასაც ევროკავშირი ზომავს. აბსორბაცია იდეოლოგიური და ცივილიზაციური თვალსაზრისით მოხდა წარმატებით. მოხდა ოღონდ სტანდარტების გათვალისწინებით. მე მაგალითად აქედან გამომდინარე ამ წამს შეიძლება ჩემი სუბიექტური და ჩემს გამოცდილებაზე, ექსპერტულ გამოცდილებაზე დაფუძნებული აზრი იყოს და ვინმე არ მეთანხმებოდეს, მაგრამ ამ განზომილებაშიც მჯერა არგუმენტირებულად, რომ ცივილიზაციური მოქნილობაც ახასიათებს ევროკავშირს და საჭიროების შემთხვევაში, ასევე სტანდარტებთან შესაბამისობის შემთხვევაში, ისეთ თავის ტკივილ სახელმწიფოს როგორც თურქეთია, ასევე შეუძლია რომ გახდეს ევროკავშირის წევრი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით იმ თვალსაზრისით, რომ ბოლო წლებში ევროკავშირი განსაკუთრებით გააქტიურდა ამ მიმართულებით და გეოპოლიტიკური ფაქტორები უფრო ადვილად დადგა, ასე ვთქვათ, ვიდრე წინა წლებში შეიძლება და დამდგარიყო. ბევრი რომ წყვეტს გეოპოლიტიკური ფაქტორები. რომ გავაგრძელოთ ეს თემატიკა, ვახსენეთ, რომ ერთ ჯგუფად მოიხსენიება საქართველო, მოლდოვა და უკრაინა. ერთად დაახლოებით ერთდროულად მივიღეთ კანდიდატის სტატუსი და რამდენად რეალურია, რომ ეს გაწევრიანებაც ერთდროულად მოხდეს? ჰიპოთეტურად რეალური არის. არათუ რეალურია, არამედ მე წარმომიდგენია, რომ ევროკავშირის ისტორიის გათვალისწინებით და პრეცედენტების გათვალისწინებით სხვანაირად ვერც კი მოხდება. აქ მთავარი არის არა მაგალითად პროგრესის ამჟამინდელი ეტაპები, სადაც მაგალითად არსებობს ველები, სადაც საქართველო ბევრად უფრო თავსებადია ევროკავშირთან ვიდრე უკრაინა, მოლდოვა, მაშინ როდესაც არსებობს ასევე ველები ან კლასტერები, სადაც საქართველო არათუ თავსებადობაზე აღარ არის ლაპარაკი, არამედ რეგრესსაც კი განიცდის სხვადასხვა მიმართულებებით. აქ მთავარი არის მოკლედ ვექტორები ერთი მხრივ და ვექტორების ტემპები. აქედან გამომდინარე, ახლა ამ მოცემულობაში თუ ვიმსჯელებთ, ამ ეტაპისთვის წარმოუდგენელია, რომ საქართველო უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად შევიდეს ევროკავშირში, ვექტორის კიდევ ერთხელ ვამბობ და ტემპის გათვალისწინებით და არა შესაბამისობის იმ არსებული სტატუს-კვოს გათვალისწინებით, რაც საქართველომ დააგროვა წინა წლების განმავლობაში. თუმცა, რადგან თავად ევროკავშირისთვის არის მნიშვნელოვანი რეგიონული ხედვა კონდეს თავისივე უსაფრთხოების, თავისივე გეოპოლიტიკური კონტურის მონიშნის, ასე ვთქვათ, მიმართულებით, თავად ევროკავშირი ისევე როგორც ჩემს მიერ უკვე ნახსენებ, მაგალითად სლოვაკეთის მოდელში პროაქტიულად ჩაერთო და ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიცია ჩადო ევროკავშირმა იმაში, რომ მაგალითად სლოვაკეთი არ ჩამორჩენოდა ჩეხეთის რესპუბლიკას, უნგრეთს, სხვა ასე ვთქვათ, მონათესავე ქვეყნებს ინტეგრაციულ პროცესში სლოვაკეთისთვის ეს 90-იან წლებში და 2000-იან წლების დასაწყისში ვგულისხმობ. ახლაც ევროკავშირმა შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ან რესურსი, ფინანსური რესურსი ჩადოს იმაში, რომ საქართველო დააწიოს, მოდი ასე ვთქვათ, ფუნდამენტურ განზომილებაში, სადაც საქართველოს მთავარი რეგრესები განიცადა უკრაინას და მოლდოვას. აქ იგულისხმება, კიდევ ერთხელ ვამბობ, სასამართლო, ადამიანის უფლებები, ძალაუფლების გადანაწილების პრინციპები, ინდივიდუალური თავისუფლებები, ინკლუზია მაგალითად, რასაც საქართველოს ძალიან შესამჩნევად ჩამორჩა. ევროკავშირი უყურებს არა მხოლოდ საკუთარ კრიტერიუმებს, რასაც კომისია ზომავს მაგალითად თავისი ანგარიშების ფარგლებში, არამედ უყურებს ზოგად დემოკრატიულ ინდექსებსაც, ხო, მაჩვენებლებსაც, სადაც ყველა ინდექსში, ავტორიტეტულ ინდექსში, რაც კი დემოკრატიას ზომავს, მე მგონი ყველგან რეგრესი განვიცადეთ და არა მხოლოდ ქულობრივი რეგრესი განვიცადეთ, არამედ ზოგიერთ ინდექსში კალათაც კი შევიცვალეთ და მაგალითად სახელი შევიცვალეთ, ავტორიტარიზმი უკვე შემოვიდა საქართველოს შესახებ საუბრისას. ანუ ამ მოცემულობით და ამ ვექტორით რეალურობაზე თუ საუბრობთ, ძალიან ძნელია რეალურობაზე საუბარი, თუმცა ჰიპოთეტურად ვექტორის შეცვლის, ტემპის შეცვლის და მოცემულობის შეცვლის პირობებში შესაძლებელი იქნება, რომ საქართველოს სასტარტო მაჩვენებელი გვაძლევს იმის ვარაუდის
არგუმენტაციას, ასე ვთქვათ, და ლეგიტიმაციას, რომ ადვილად დაეწიოს რამდენიმე წელიწადში საქართველოს, უკრაინას, მოლდოვას და მოდი უკრაინაზე და მოლდოვაზე მხოლოდ არ ვისაუბროთ, იმიტომ რომ გაფართოების საერთო პაკეტში ალბათ ბალკანეთის ქვეყნებიც თანაბარ მნიშვნელოვნად მოიაზრება ეხა ევროკავშირისთვის. კი ბატონო, თუ საქართველოს გახსნის მოლაპარაკებებს და დააჩქარებს რეფორმების პროცესს, მარტივად არის შესაძლებელი, რომ ერთდროულად მოხდეს გაწევრიანება. ამ შემთხვევაში რა გამოწვევები შეიძლება კონდეს საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე, თუ გავხსნით პროცესს და რა იქნება ეს თქვათ ყველაზე უფრო მტკივნეული? დიახ, პროცესის გახსნა ჩვენ საქართველოს მხრიდან ნიშნავს რას? ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკურად კეთილი ნება დაიდოს, რომ ჩვენ მივმართავთ ისევ ევროკავშირს, რომ მან ველით ჩვენ, რომ ევროკავშირმა მოლაპარაკებები გაგვიხსნას. ამის პოლიტიკური ნება უნდა არსებობდეს. ამ წამს მაგიდაზე ამის პოლიტიკური ნება არ გვიდევს ფორმალურად და ოფიციალურად 2028 წლამდე, თუმცა ყველა იმ ბიუროკრატიის გათვალისწინებით, რაზეც აი დღეს მე და თქვენ ვსაუბრობთ ამდენი ხანია უკვე. ხო, აი 35 თავი, ასევე ამ 35 თავის მათემატიკის მიღმა შინაარსებში იმდენად ძალიან დიდი მძლავრი ბიუროკრატიული პროცესი არის, რომ ეს არ არის მოლაპარაკებების მაგიდასთან მიჯდომა მართლა. ტერმინი მოლაპარაკებები შეიძლება ერთგვარად შეცდომაში შემყვანი ტერმინი იყოს საშუალო სტატისტიკური მოქალაქისთვის, იმიტომ რომ მოლაპარაკებები არ არის უბრალოდ მაგიდასთან მიჯდომა და მოლაპარაკებები, ეს არის ძალიან ესეთი მძიმე ევროპული ბიუროკრატიული სამუშაო, თითო კლასტერში, თითო თავში, იმ თითო თავის შიგნით, თითო დეტალში და აქედან გამომდინარე, მაგალითისთვის თუ ქართულმა ოცნებამ დაპირება შეასრულა და 2028 წელს გამოთქვა სურვილი, რომ მოდი ეხლა გავხსნათ მოლაპარაკებები, ის ერთწლიანი ვადა რაც რჩება 2028 წლიდან 2030 წლის დასაწყისამდე, როგორც წესი იანვარში ცხადდება ხოლმე საბოლოოდ გაფართო, აი დეკემბერში საბჭოს შემდეგ, იანვარში 2030 წლის დასაწყისში დიდი ალბათობით უნდა შედგეს საბოლოო გადაწყვეტილება, ხო? აი ამ დაახლოებით ერთწლიანი წელიწადნახევრიანი პერიოდი არის პერიოდი, რომელიც ფაქტობრივად არა უტოპიურს ხდის, აბსოლუტურად უტოპიურს ხდის მოლაპარაკებების ტექნიკური პროცესის დასრულებას. ამიტომ ამ ეტაპზე გამოწვევა ის გვაქვს, რომ ის ოფიციალური ბოლოვადები, დედლაინები, ერთგვარად, რაც მიმდინარე მთავრობას აქვს დათქმული თავისთვის, თავისი ქვეყნისთვის და ევროკავშირისთვისაც მათ შორის, ფაქტობრივად ბიუროკრატიულად და არითმეტიკულად და მათემატიკურად არარეალისტურია. თუმცა, ასევე წარმოვიდგინოთ ჰიპოთეტურ რეალობაში, რომ უახლოეს მომავალში რაღაც მნიშვნელოვნად იცვლება და ჩვენი კეთილინება, ვექტორი, პროგრესი, ხედვა იცვლება. პირობითად, ჰიპოთეტურად ვთქვათ, ყველაზე უკეთეს ვერსიაში ამავე წელს 2025 წლისთვის. აი ამ შემთხვევაში საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფორა კლასტერების სხვა თავები გარდა ფუნდამენტებისა და საგარეო ურთიერთობებისა. ფუნდამენტებში ჩვენ მაშინაც კი თუ ვექტორად ავირჩევთ პირობითად სასამართლოს მოწესრიგებას. ამ შემთხვევაში იმდენად მძლავრი პროცესი გვექნება განსახორციელებელი და სამუშაოებელი, ასე ვთქვათ, აი ეს ყბადაღებული ვეტინგი, რასაც მაგალითად ამ ეტაპზე შეურაცხყოფად იღებს ხოლმე ჩვენი მართველი პოლიტიკური ელიტა, თუმცა სინამდვილეში ეს არის ფუნდამენტურად აუცილებელი პროცესი სასამართლო სისტემის გაჯანსაღებისთვის, მაგალითად საქართველოს სჭირდება რომ შეხედოს ისეთი ქვეყნების მაგალითებს, როგორც არის ალბანეთი, რომელიც ვეტინგის განზომილებას ყველაზე წარმატებულად ახორციელებს კანდიდატი ქვეყნებს შორის და ალბანეთმაც კი რამხელა პროცესი დაძრა იმისთვის, რომ ვეტინგი დაეძრა და განეხორციელებინა წარმტკივნეულად, მაგრამ წარმატებით. ანუ ეს ყველაფერი ძალიან მტკივნეული პროცესი იქნება, დაბრუნება დემოკრატიის რეილსებზე, ასე ვთქვათ, მტკივნეული პროცესი იქნება და ეგ იქნება მნიშვნელოვანი განზომილება. რომ აღარაფერი ვთქვათ, აი მე-6 კლასტერზე საგარეო განზომილებაზე, სადაც ერთი მხრივ ერთიან საგარეო პოლიტიკასთან თავსებადობა იმდენად დაბლაა ჩამოსული, ესე მერყეობს გაჩნია, როდის გაზომავ, მაგრამ მაინც 50%-იან ველში ვმერყეობთ და განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ საგარეო პოლიტიკაში ახალი მოთამაშეები შემოვიყვანეთ, რომლებიც საფრთხის შემცველი მოთამაშეები არიან, ან კონკურენტი მოთამაშეები არიან ევროკავშირისთვის, აი ამ განზომილებაშიც მოგვიწევს ძალიან მტკივნეული ნაბიჯების გადადგმა იმისთვის, რომ ჩვენ მაგალითად ჩვენი პირობითად ვამბობ სტრატეგიული პარტნიორობა ჩინეთთან
არ იყოს თავის ტკივილი ევროკავშირისთვის. ამისთვის არ ვიცი მოგვიწევს საერთოდ ჩავხსნათ ეს საკითხი, ამ პირობები შევცვალოთ მნიშვნელოვნად ჩინეთთან მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომას უნდა თავისი, არ ვიცი, პოლიტიკური წონა, მზაობა, ექსპერტიზა, მოკლედ გამოწვევები ძალიან ბევრი იქნება ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ სცენარში. უბრალოდ მადლობა ვუთხრათ ჩვენს აქამდე არსებულ პროგრესს საქართველოსას, რომლის გამოც არარეალური ამ გამოწვევების დაძლევა არ იქნება და ასევე ევროკავშირისთვისაც მიმზიდველ ქვეყნად საქართველოს კოლმტკივნეულო ქვეყნად საქართველოს კვლავ შეიძლება დარჩეს ჰიპოთეტურად უკვე ამის კეთილინება ქვეყანაში ეროვნულ დონეზე იქნება. ყველაფერი დამოკიდებულია კეთილნებაზე მოკლედ. კარგი, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ქვეყნების როლზეც. რამდენად გადამწყვეტი შეიძლება იყოს ევროკავშირის წევრი თუ არა წევრი ქვეყნების დამოკიდებულება და მათი, ესე ვთქვათ, პოლიტიკური ნება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. პირდაპირი პასუხი არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია. თუმცა აქაც ჩავშალოთ წევრი ქვეყნები, არაწევრი ქვეყნები და ამ არაწევრი ქვეყნებს შორის კიდევ ვინ რა თამაშობს. დიახ. წევრი ქვეყნებში ზოგადად ევროკავშირის პოლიტიკური განზომილების მიდგომა ძალიან წარმატებით მუშაობდა აქამდე. აი ამ ერთგვარი არაფორმალური უმცირესობის ან არაფორმალური უმრავლესობის პრინციპის მიხედვით. მაგალითად, როდესაც რაიმე საკითხის განხილვის დროს ევროკავშირში ქვეყნების გარკვეული ჯგუფი, რომელზეც შეიძლება დიდ გავლენას არ ახდენდეს კონკრეტული საკითხი, მაგრამ მისი ხმა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხმის ერთიანობის პრინციპი, თანაბარი ხმის პრინციპით მიიღება ასეთი დიდი გადაწყვეტილებები ევროკავშირში, გაფართოებასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებებს გულისხმობ. აი ამ დროს შეიძლება არსებობდნენ წევრი ქვეყნები, რომლებსაც უბრალოდ საერთოდ ინტერესი არ აქვთ პირობითად საქართველოსთან ან ურთიერთობის, ან საქართველოსთან არსებული ურთიერთობის გაღრმავების თვალსაზრისით. აი უკიდურესი დასავლური ქვეყნები, პორტუგალია, ესპანეთი პირობითად რო ვთქვათ, ასეთი ქვეყნები შეიძლება მოვიაზროთ ამ ქვეყნებს შორის. თუმცა მათი კეთილი ნება იმისთვის, რომ მათ ხელი ჩადონ, ასე ვთქვათ, საქართველოს მიერთებაში, ან გაწევრებაში ევროკავშირში, არის დიდწილად დამოკიდებული ასევე შიდა ევროკავშირულ პოლიტიკურ ურთიერთობებზეც, რაც ნიშნავს იმას, რომ ქვეყნები, რომლებიც პოტენციურად ჩვენი მეგობარი ქვეყნები შეიძლება იყვნენ და ჩვენ მაგალითად გაგვიმართლა იმაში, რომ პოტენციაზე აქ არ ვლაპარაკობთ, ჩვენ ყავს მეგობარი ქვეყნები ევროკავშირში. აი ამ სახელმწიფოებმა შეიძლება მნიშვნელოვანი ან გავლენა მოახდინონ ცოტა უფრო შორეული სახელმწიფოების პოზიტიურ პოზიციაზე, ან დაწნეხონ პოზიტიურად. ეს პოზიტიური წნეხი ნიშნავს ბარტერულ წნეხებს, როგორც წესი, გიცვლი ხმებს მაგალითად რაღაცა გადაწყვეტილებებში, ან ასე შემდეგ. ესეც არის პოლიტიკური თამაშის მოლაპარაკებების ნაწილი და ეს თამაში საქართველომაც ისევე უნდა ითამაშოს ევროკავშირის შიგნით, მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის გარეთ არის, როგორც ევროკავშირის შიგნით თამაშობენ წევრი ქვეყნები. ამ დროს ჩვენ ამ ნაწილში ცოტა რეგრესი გვაქვს, უკარგავთ მეგობრებს და აქედან გამომდინარე ცოტა საშიში ხდება უკვე წევრების განწყობების განზომილება. პოლიტიკურ განწყობებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია სახალხო განწყობები ევროკავშირის შიგნით და ქვეყნები როგორ ნაციონალურ თანხმობას მისცემენ, ასე ვთქვათ, თავიანთ მთავრობებს, რომ მათ პოზიტიურად შეხედონ ახალი წევრების შემოერთებას. ასეთ შემთხვევაში საქართველოს პოზიტიური იმიჯია მნიშვნელოვანი, სახალხო იმიჯი კულტურული თვალსაზრისით. ჩვენ კარგი ქვეყანა უნდა ვიყოთ, მარტივად რო ვთქვათ, ყველა იმ სახელმწიფოსთვის, რომელმაც ხელი უნდა ჩადოს მათ შორის სახალხო დონეზე ახალი წევრის მიღებაში. აი ეს კარგი ქვეყნობა ძალიან დიპლომატია აქვს, ძალიან ძლიერად უნდა ამუშავდეს, სახალხო კავშირები უნდა ამუშავდეს. არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს განზომილებაც ამ მიმდინარე ეტაპზე ახლა ძლიერად მუშაობს საქართველოსთან. არაწევრ ქვეყნებზე ორი სიტყვა რო ვთქვათ, აქაც ორ განზომილებას გამოყოფდი, ძირითად განზომილებას. ერთი ეს არის არაწევრი ქვეყნები, რომლებიც საქართველოსთან ერთად წევრობას ცდილობენ. არანაკლებ მნიშვნელოვანია კანდიდატ ქვეყნებთან კარგი ურთიერთობები, მეგობრული ძმურიც მათ შორის, ცოტა ემოციურ ტერმინსაც ჩავთავ აქ, ურთიერთობები, ვიდრე თავად წევრებთან ურთიერთობები, იმიტომ რომ მაინცაც გზაზე მივდივართ. კი, აქაც ეს ერთი გზა, ანუ გზად და აი ნავი არის ერთი, რომელიც თუ ამოყირავდა, ერთნაირად ზარალდება. შეიძლება მთლად ერთნაირად არა, ზოგმა სურვა იცოდეს და ზოგმა არ იცოდეს, მეტაფორულად რო ვთქვათ, მაგრამ
საბოლოო ჯამში ზარალით ყველა ზარალდება, თუ კი ერთი ქვეყანა თავის რეპუტაციას იფუჭებს აი ამ საერთო გზაზე. კიდევ იმიტომ რომ ევროკავშირის ხედვა არის უფრო მეტად რეგიონული, ვიდრე ინდივიდუალური. ინდივიდუალურიც ყოფილა ისტორიის განმავლობაში, თუმცა ეს ინდივიდუალური მიერთების პროცესები ფუნდამენტურად განსხვავდება საქართველოს საერთოდ არ ეხება. მე რომ კაცმა მკითხოს ეს სცენარი, ანუ ამ სცენარის ფუფუნება ჩვენ არასდროს არ გვექნება, რომ საქართველოს ინდივიდუალურად სხვა ქვეყნებთან მეგობრობის გარეშე მიუერთდეს მაგალითად ევროკავშირს. ამასთან ძალიან მნიშვნელოვანი ასევე არაწევრი დიდი ქვეყნები, რომლებიც საქართველოს საგარეო პოლიტიკაში არიან, ეს ერთხელ უკვე გაკვირით ვახსენე, მაგრამ ახლაც გაუსვა მხას, რომ საქართველოს მაგალითად, როდესაც ის ორმხრივ ურთიერთობას ამყარებს გარე ქვეყნებთან, პირობითად ირანთან, ჩინეთთან, ჩვენთვის ახლა აქტუალური რაც არის, ბრიქსის ქვეყნებთან, რომლებიც ასევე კონკურენტ გეოპოლიტიკურ ველად მიიჩნევა კოლექტიური დასავლეთისთვის, ხო? საქართველოს უნდა იფიქროს, როგორ დააზღვიოს რისკები ამ ორმხრივი ურთიერთობების შენების თვალსაზრისით, ევროინტეგრაციასთან დაკავშირებული რისკები როგორ დააზღვიოს. აქედან გამომდინარე, ეს არ არის ორმხრივი ურთიერთობა, მხოლოდ ორმხრივი ურთიერთობა. კიდევ ერთხელ ვამბობ, პირობითად ჩინეთთან ან ირანთან. ეს არის ორმხრივი ურთიერთობა იმის გათვალისწინებით, თუ როგორ შემოვა ევროკავშირი და ევროინტეგრაციის პროცესი ამ ორმხრივ ურთიერთობებში. და თუ შეიძლება ერთ ნიუანსსაც დავამატებ, ეხა ამ საუბარში მესამე კლასტერს გამოყოფ, რაც შეიძლება ოდნავ უმნიშვნელო იყოს, მაგრამ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მეზობელი ქვეყნებიც ჩვენ ცოტა უნიკალური ყავს, სამეზობლო, რომელიც არაწევრი სახელმწიფოები არიან, მაგრამ ფუნდამენტურად განსხვავებული საგარეო პოლიტიკური ვექტორები გააჩნიათ. სამეზობლო ამ თვალსაზრისით არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. აქაც საქართველოს უფრო უნდა იმუშაოს ვიდრე ევროკავშირმა ამ თვალსაზრისით, რომ მისი სამეზობლო უარეს შემთხვევაში უმტკივნეულო იყოს ევროკავშირისთვის და უკეთეს შემთხვევაში მისი სამეზობლო მხარდამჭერი იყოს, აი კრიმინალში პარტნიორი, როგორც ვეძახით ხოლმე, partner in crime იყოს, აი როგორც ახლა სომხეთი ცდილობს მაგალითად რომ ამ კლუბს შემოუერთდეს. ახლა აქაც მნიშვნელოვანია ისევ თბილისის მუშაობა ოღონდ, უფრო მეტად პროაქტიული მუშაობა ვიდრე მაგალითად ევროკავშირის. ანუ არაწევრი სახელმწიფოები აქ უკვე საქართველოს საშინაო დავალებაა. კი ბატონო. ბოლო კითხვასაც დავსვამ მაშინ, ქვეყნის შიგნით ევროკავშირში გაწევრიანებაზე მაღალი მხარდაჭერა არის საზოგადოებაში. რამდენად ახდენს გავლენას ეს საზოგადოებრივი განწყობები ევროკავშირში გაწყვეტილების მიღებაზე, აი რა როლი აქვს აქ არასამთავრობო სექტორს, მედიას და თქვათ აი სამოქალაქო საზოგადოებას. ფუნდამენტურია ძალიან ხშირად პოლიტიკას და პოლიტიკურ წნეხს მომწიფებულ დემოკრატიებში წყვეტს ეროვნული აზრი. აქედან გამომდინარე, ეს მომწიფებული დემოკრატიები ასევე თანაბარ მნიშვნელოვნად უყურებენ ეროვნულ აზრს იმ ქვეყნების შიგნით, რომლებიც წევრობას ცდილობენ. დემოკრატიის პრინციპია ხალხის ნების მიხედვით პოლიტიკის უკვე პროფესიონალურად დაგეგმვა. გამომდინარე იქიდან, რომ დემოკრატია არის ფუნდამენტი, ასე ვთქვათ, ევროკავშირისა, ევროკავშირის სტანდარტთან მიახლოებისა. ამ ნაწილში საქართველოში არსებული საზოგადოებრივი აზრი გადამწყვეტია პოლიტიკის შექმნის თვალსაზრისით ევროკავშირის შიგნით. ის ბიუროკრატიული პროცესები, რაზეც ჩვენ უკვე ვსაუბრობთ, ეს არის უკვე მხოლოდ ხალხის ნების პოლიტიკური და ბიუროკრატიული აღსრულება, გნებავთ საქართველოში და გნებავთ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში და არა მაგალითად ზემოდან ქვემოთ იძულებითი პროცესი. აქედან გამომდინარე, ეს არის ბაზისი კვარცხლბეკი ერთგვარი, რაზეც ევროკავშირში გადაწყვეტილების მიღების პროცესი დგას და უნდა იდგეს საქართველოშიც. სახალხო აზრმა მე ვიტყოდი, რომ საქართველოს შემთხვევაში გადაარჩინა საქართველოს ევროინტეგრაციული პროცესი, არ ვიცი მომავალი კიდე როგორ იქნება, მაგრამ ამ ეტაპისთვის ხო, აი სახალხო აზრი უბრალოდ განყენებულ კრიტერიუმად ვერ იქნება აღქმული, ლოგიკურია ევროკავშირის
გადაწყვეტილების მიღების პროცესში ძალიან დიდი გარღვევა იყო მაგალითად კანდიდატის სტატუსის მონიჭება ბიუროკრატიულად საქართველოსთვის, როდესაც ვერბალურ ნარატივშიც კი აღინიშნა პოლიტიკურ დონეზეც კი პოლიტკორექტულობა საერთოდ დაივიწყა ამ შემთხვევაში ევროპულმა ელიტამ და იქ აღინიშნა კანდიდატის სტატუსის მინიჭების განცხადებაში ოფიციალურ ბრიფინგში, რომ ხალხი არის ის განზომილება, რომელიც აძლევს ევროკავშირს იმის სანდოობას, ლეგიტიმაციას, იმედს, ასე ვთქვათ, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭება არ არის შეცდომა, ვთქვათ, ევროკავშირისთვის და არ არის დამატებითი თავის ტკივილი ევროკავშირისთვის. სანდოობას პირველ რიგში ქმნის ხალხი და შემდეგ პოლიტიკური განზომილება. ხო, უბრალოდ სამწუხაროდ ცალ-ცალკე ასე სახელმწიფოს გაგება ხალხი და ინსტიტუტები არის ერთი სხეული, სახელმწიფოს ასეთი გაგება აქვს ევროკავშირს, ამიტომ ის ბოლომდე ევროინტეგრაციულ პროცესს ვერ მიიყვანს მხოლოდ ხალხის ნებაზე დაფუძნებით. ერთი ნიუანსი ასევე რაც უნდა ითქვას საქართველოში სახალხო აზრის თვალსაზრისით, საქართველო ამ მხრივ არის უნიკალური. ევროკავშირის წევრ ქვეყნებში შეიძლება ვერ ვნახოთ იმ მხარდაჭერა ევროინტეგრაციის მიმართ, როგორც საქართველოში, იმიტომ რომ საქართველოში ხალხს შეიძლება ფუნდამენტური პროცესები არ ესმოდეს ევროინტეგრაციისა, მაგრამ ინტუიტურ, ეროვნულ, ცივილიზაციურ დონეზე ის ხვდება ძალიან კარგად რა ტიპის სარგებელი არა მხოლოდ ეკონომიკური, ოღონდ არამედ ცივილიზაციური უსაფრთხოების თვალსაზრისით სარგებელი შეიძლება მოუტანოს ევროკავშირმა საქართველოს. აქედან გამომდინარე, საშუალო სტატისტიკურმა პირობითად ამ ფერმერმა, ან ექიმმა, ან IT სპეციალისტმა შეიძლება ზუსტად ვერ გიპასუხოთ იმ ფინანსური, ბიუროკრატიული ღირებულებითი სარგებლის შესახებ, რაც ევროინტეგრაციულ პროცესს და შემდეგ წევრობას ქვეყნისთვის მოაქვს. თუმცა ინტუიტურ და ეროვნულ დონეზე, დნმ-ის თითქოს დონეზე ჩვენ ძალიან კარგად ეს გვესმის და ამიტომაც არის არა მხოლოდ დიდი მხარდაჭერა 70-80%-ზე ადის, რაც ძალიან დიდი ეროვნული მობილიზება, არამედ სტაბილურობაც ასევე მნიშვნელოვანია. ჩვენ არ გვაქვს დიდი ვარდნა, ავარდნა სხვა ქვეყნებისგან 10 წლეულების განმავლობაში მე ვიტყოდი. ოღონდ ამ პროცესში უმნიშვნელოვანესია ოდნავ უფრო ფორმალური სამოქალაქო საზოგადოება, სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, რასაც ვეძახით, თქვენ ახსენეთ არასამთავრობო სექტორი, სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები უფრო ფართოდ და ასევე მედია. ეს განზომილება ახდენს ერთგვარი ხიდის ან ერეფნის ეფექტს ისეთ მნიშვნელოვან დარგებში, განზომილებებში, როგორც არის კომუნიკაცია. მაგალითად, კომუნიკაცია ევროკავშირთან, კომუნიკაცია საზოგადოების ისეთ კუნჭულებთან, სადაც შეიძლება დიდი პოლიტიკური განზომილებები ესე ადვილად ვერ შედიოდეს, სოფელ მაგალითად, მუშაობას გულისხმობ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი განზომილება ინკლუზიურობის და კრიტიკის, ოღონდ კრიტიკის არა ნეგატიური გაგებით კრიტიკის, არამედ შეფასება კრიტიკის გაზრებით სამოქალაქო კვალიფიციური სამოქალაქო საზოგადოების როლი, იმიტომ რომ ექსკლუზიურად პოლიტიკურ ბიუროკრატიული განზომილება შეიძლება რეფორმების აღსრულება ხელში ამ განზომილებას უჭირავს საბოლოო ჯამში, ფინალური წერტილი ეს არის, მაგრამ შინაარსის, კონტენტის შექმნის თვალსაზრისით, ამ პოპულარულ სიტყვას ინგლისურად გამოვიყენებ თუ შეიძლება, ეს კრიტიკა, შეფასება, მუდმივი მონიტორინგი, მუდმივი გარეთვალი, დაბალანსება, რაღაც საკითხების კორექტირება ამ სტანდარტიზაციის პროცესში უპირველესად სამოქალაქო საზოგადოების მოვალეობა ერთი მხრივ და ასევე ფუნქცია. აქედან გამომდინარე, ამ ნაწილში სამოქალაქო საზოგადოების სიძლიერე ნიშნავს ევროინტეგრაციული პროცესის სიძლიერეს, ხოლო სამოქალაქო საზოგადოების სისუსტე სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, ამის კეთილინება სამოქალაქო საზოგადოებას აქვს თუ არა, დაასუსტებს ავტომატურად, დააზუსტებს მათემატიკურად დაასუსტებს ევროინტეგრაციულ პროცესს. ძალიან დიდი მადლობა ნინო, რომ ესეთ საჭირო და მნიშვნელოვან თემაზე მოხვედით ჩვენთან სასაუბრად და ესე ძალიან საინტერესო საუბარი გამოწვევისთვის და ამ პროდუქტის შექმნისთვის საზოგადოებისთვის. გეშიდობებით. ნახვამდის.